Правата не бата, бата не бата, не го гребо. Моге саме ви сакарцело с те окупации, с фронти, с инициаторто да си сафелит. Та гревам дек чем с видео гаму слаши, там де ми ме залием ништо леван, он пекур садезе ми да шива чиро, шо не курат гребо. Уперолес холи сам, ми да фази гаму са им тапцером, волията сатите или Христе шо бидан, карцели ери с историеши ми кари ништо левани, რომ ორასიტელი შეუსრულდა თავის დროზე საქართველოს ისტორიაში უდიდეს მოვლენას იმერეთის ანტირუსულ აჯანყებას. როდესაც იმერთა მეფის სოლომონ მეორის ხელმძღვანელობით იმერლებმა და არამარტო იმერლებმა რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთის დამპალ იმპერიის წინააღმდეგ მოაწყვეს აჯანყება. ეს აჯანყება ერთი პერიოდი საკმაოდ წარმატებით წარიმართა. აჯანყებულმა იმერლებმა ვაჟკაცი სოლომონ მეორისა და მისი ასე ვთქვათ, არანაკლებად ვაჟკაცი გმირი თავადაზნაურობის მხარდაჭერით აიღეს თითქმის მთელი იმერეთი, მაგრამ მოხდა ისე, რომ ისედაც პატარა საქართველოს ერთ-ერთ აჯანყებულ კუთხეს უზარმაზარი გადაშეყრები გადაჭიმული რუსეთის იმპერია მოედია და გენერალ როზენის, სიმონევიჩის და მოღალატე ნიჭიერმა და მოღალატე ქართველის, ასევე გენერალ დიმიტრი ორბელიანის სამგრობით და იმჟამინდელი გურიისა და სამეგრელოს მთავრების დამკვირვებლობით ეს აჯანყება იქნა ჩახშობილის ციხეში. თუ ამ აჯანყებამ გამოკვეთა თავისი გმირები, განსაკუთრებით აღსანიშნავია ქაიხოსრო აბაშიძე, რომელიც ტყაჩირთან ომობდა სოლომონ მეორის მხარდახან და ეს პიროვნება უნიკალურია იმით, რომ ბრძოლის ველზე საქართველოს თავისუფლებისათვის სწორედ დაეცა თავის სამ გვარის გამგზელებენ შვილთან ერთად. და ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ მას შემდეგ, რაც საქართველო იქნა ოკუპირებული და ანექსირებული რუსეთის მიერ და მას შემდეგ, რაც საქართველო ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის დამწყების შედეგად აღიდგინა საქართველოს დამოუკიდებლობა, აი ესეთ მოვლენებს და აი ესეთ გმირებს აეწევათ სათანადო პოპულარობა და საქართველოში, იმიტომ რომ თითოეული სახელოვანი ფუნქციების გახსენება საქართველოს გმირული ეროვნული მატიანიდან აძლიერებს ქართველთა ეროვნულ ჩურჩებნებას, ეროვნულ ცნობიერებას, ეროვნულ შემართებასა და გამგედაობას, რომელიც დღეს საშურად აუცილებელია ქართველებისათვის, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიის აგრესიასთან, ოკუპაციასთან ქართველთა წეშმარიტ ქართველთა დაპირისპირება გრძელდება. მართალია საქართველო არის სრულუფლებიანი დამოუკიდებელი სახელმწიფო, მაგრამ ჯერ კიდევ სახეზიარი რიგი ოკუპირებული ტერიტორიები ქართული პოლიტიკური სივრცეში გადაჭედილია დამპალ რუსეთის იმპერიის აგენტურის მიერ და შეიძლება ითქვა დანამდვილებით, რომ აი ეს ეგეთოდებული დროინდელი ოპოზიცია გადავსებულია სწორედ ამ აგენტურით. აი ეს დროს ესეთი სახელოვანი ფურცლების, ესეთი სახელოვანი გვერდების და პიროვნებების წარმოჩენა საქართველოს ისტორიიდან, რომლებიც ფიქსირდება ისტორიულად იმერის აჯანყებაში, არის აუცილებელი და საქართველოს დეოკუპაციის ფრონტის ინიციატორთა დასი ყოველთვის სხვა საკითხების პარალელურად მუდმივ პროპაგანდას, მუდმივ აგიტაციას, მუდმივ, თუ შეიძლება ითქვას, რეკლამას უწევთ ყველა რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლ ქართველ მამულებს. და რატომ შეიძლება ვიღაცა ასე ვთქვათ ჩასაფრებულმა ქართველმა იკითხოს, რატომ მაინც და მაინც რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლს, რა ქართველებს სხვა დამპყრობლები არ ყოლია? რა თქმა უნდა, საქართველოს სამწუხარო საუკუნეთა მანძილზე ყავდა არაერთი დამპყრობელი და პრაქტიკულად მსოფლიოში არ ყოფილა ასეთი დიდი თავისი დროის ზესახელმწიფო ზედამხმობელი, რომელსაც არ შეტყინებია თავისუფლებისათვის მებრძოლი და თავისუფლების მოყარე ქართველი ერი, მაგრამ რუსეთი არის ერთადერთი სახელმწიფო უძველესი დროიდან მოყოლებული დღემდე, რომელმაც საქართველო მუხანათურად, ვერაგულად და მზაკვრულად დაიპყრო თავიდან ბოლომდე. არც თურქეთს, არც სპარსეთს, არც თავისუფლად ახამენიდების ირანს, არც ბიზანტიას, რომის საერთაშორისო მოკავშირე იყო, არც არაბებს საქართველოს თავიდან ბოლომდე არ დაუპყრია. და რუსეთის გარდა არავის არ აუგზავნებს საქართველოში ქართული ნაწილაკი, რუსეთის გარდა არავის არ გაუქმებია ამ ეგრეთ წოდებული ერთმოწმე რუსეთის გარდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიურობა და არც ერთ-ერთს არ მოუნდომებია საქართველოს განსაკუთრება და საქართველოს გადაგვარება და საქართველოს განსხვავება მხოლოდ როგორც ტერიტორია. ამიტომ თან ფაისის დამპყრობლები ისტორიას ჩაბარდა რუსეთი როგორც აგრესიული სახელმწიფო სამწუხარო დღესაც ძალაშია. ამიტომ რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლას ქართველი ერის სამომავლო ისტორიული განვითარებისათვის ენიჭება სტრატეგიულად
სამთო საერთოდ მნიშვნელობა და აი ამ ლოგიკიდან გამომდინარე მე და ჩემი მეგობრები დაინტერესებული ვართ რომ ყველა აი გაგებით ანტი რუსული ანტი იმპერიული გამომდინება როგორც წარსულიდან ისე აწყობდან ხაზურტიპე მოხსენებული ჩვენ გვინდა ძალიან დიდი შეფასება გამოთქვათ იმ დინებების მიმართ რომელიც შეიძლება ხალხურ პოლიტიკურ სპექტში ჩვენ ანუსტოს ასე ვთქვათ ლევანდელი ხელისუფლების შეიძლება ითქვას ზედმეტად ლოიალური და პასიური პოზიცია რომელიც უფრო რაღაცა კოლაბორაციამდე ხდება ну საქართველოს ერთობა 68-დან ანტი ქართულ ანტი ამერიკულ ანტი ასე ვთქვათ ეროვნულ პრორუსულ პარტაში ბოლო არ მოიგება ჩვენ ფიქრობთ ჩვენს მეგობრებთან ერთად რომ მიმართოთ ამერიკელებს მიმართოთ ქართულ სამხედროებს ქართულ პოლიციელებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან შეთანხმებით მოხდეს ისე რომ დარკვეული დროით საქართველოს ეროვნული თავისუფლების საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის განმტკიცების საქართველოს სახელმწიფოებრივი გაძლიერების მიზნით საქართველოში მოხდეს ის თავისუფლებაზე მოხდა ჩინეში რითაც ჩინემ თავი დააღწია ასე ვთქვათ რუსულ გავლენას და ქართულმა სამხედროებმა ხელში აიღო ასე ვთქვათ ძალაუფლება გარკვეული დროით და ყველა ეს აგენტურული კოლაბორაციონისტული რენეგატული ძალა იქნებიან ეს ხელისუფლების ოპოზიციის წარმომადგენლები იქნა დაპატიმრებული რომ საქართველოს ისტორიაში ერთხელ და 68 წელი დაიწყოს რუსეთის ეგემონიას ჩვენ ყოველთვის ვამბობთ საქართველოს დეოკუპაციის ფრონტში გაერთიანებული პოლიტიკური ძალები რომ საქართველოს ეროვნული თავისუფლება საქართველოს დამოუკიდებლობა საქართველოს სახელმწიფოებრივი გაძლიერება საქართველოს ეროვნული ტერიტორიული ერთიანობისა და მთლიანობის უზრუნველყოფა ნიშნავს უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ჯერ საქართველოში და შემდგომ მთელ კავკასიაში რუსეთის იმპერიის დასასრულს და აქედან გამომდინარე როდესაც ძალიან შავი ღრუბლები იკვეთება საქართველოს სიახლოვეს უკვე დროა რომ საქართველო ამერიკის ურთიერთობაში დაიწყოს თვისობრივად ახალი ეტაპი და ასე ვთქვათ სტრატეგიული პარტნიორობიდან ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველო გადავიდეს სტრატეგიულ მოკავშირეობაზე სტრატეგიულ მეგობრობაზე და ამას უკვე ჩვენ დიდი ხანია ვამბობ ჯერ ამიდია გაიშგარა ჯერ კიდევ ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის გარიჟას რაღაც განსაკუთრებით ჩამოიჩინა მაშინ რაც ევროპის ზოგიერთი უკანამის მოთამაშე სახელმწიფოს მეთაურთა მიერ დაწყოლებული იქნა საქართველოსთვის ბაპის მიმჭება ბუქარესტის სამიძე და საერთოდ კონდება რუსეთის არაპირდაპირი მოკავშირეების მიერ საქართველოს დაწევრიანება ნატოში და ეგრეთ წოდებული დემოკრატია რაღაც თითიდან გამოწვევი შემოგდებულ პრობლემად იქცა საქართველოს ჭეშმარიტი განთავისუფლების გზაზე რომ დაიდოს მდავლობები ეხლა ჩვენ ნატოში გაერთიანებული აფგანინეს ყოველ 28 სახელმწიფოში ყველა რომ დამოკვირდება და საქართველოსა და ამერიკას შორის დაიდოს პირდაპირი ომთვევი ჩარჩო სამოკავშირო ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულების საფუძველზე უზრუნველყოფილი იქნეს პირ ესე იგი საქართველოში ესე იგი ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზების განლაგება საქართველოს ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატების დაგეცოცენამდეგო ჰაერსოცენამდეგო თავდაცვითი სისტემის ესე ვთქვა განთავსება საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო კონტინგენტების შემოყვანა რაც თავია საქართველოს შეიარაღებაში დაიწყოს მილიტარიზაციის ახალი ეტაპი და საქართველო იქნას ასე ვთქვი აღჭურული ტექნიკის უახლესი სიტყვით რომ საქართველოს კონდეს თავისი ანტისარაკეტო ანტისრალიტი სისტემა თორემ 2008 წლის აგვისტომ აჩვენა რომ ქართველმა მეომრებმა პირისპირ ხელშეჩართულ შეტაკებაში რუსეთის მასზე უფრო დევრად რავლისწონი არმია სასტიკა დაამარცხეს მიწაზე აყოფიელებს მაგრამ როცა ახლა ქართველი ვაჭრები დადგნენ უკვე თვითმფრინავების რაკეტების წინააღმდეგ ეხლა იქ დავით აღმაშენებელი და პრომეთეუს წამოგადგენო საფრთხეები და ტექნიკის წინააღმდეგ ისინი რეფუზონ გააწყობდნენ ასე რომ საქართველოს ჯარებს ეხლა ჭირდება თანამედროვე შეიარაღება ჩვენ ინიციატივით გამოვიდა საქართველოს უკვე დროა იმ ფონზე რომ ასეთი მისწრაფება ამ ირანის ძალიან სახელმწიფოს ბირთვული შეიარაღებისკენ საჭიროა რომ საქართველოს ისე როგორც ისრაელს ჰქონდეს ბირთვული შეიარაღება და ჩვენ უნდა სერიოზული მონაპარაკება დავიწყოთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან რომ ამ რეგიონში გეოპოლიტიკური გეოსტრატეგიული თვალსაზრისით დაცემებით უფრო მნიშვნელოვან რეგიონში ვიდრე არის ისრაელი საქართველო იყოს ისრაელზე უკეთესად თორე არანაკლებად შეიარაღებული სახელმწიფო როგორც სარაკეტო ისე ანტისარაკეტო როგორც საავიაციო ისე ანტისაავიაციო საზღვაო საქმელოთმა აუცილებლად ბირთვული შეიარაღება აი ამ რასაც დაკავშირებით თავისი ბაზები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გეგმავთ ამერიკის რუსეთის მინდა
ქართულის მოულოცო რესპუბლიკური პარტიის გამარჯვება წარმომადგენელთა პალატაში, იმიტომ რომ ტრადიციულად ცნობილია, რომ ეგრეთ წოდებული ამერიკელი ქორშევარდნები უფრო რესპუბლიკური პარტიიდან ჩდებიან, ვიდრე ამ დემოკრატებიდან. თუმცა ჩვენ საერთოდ ყველა ამერიკელს ვთქვა, ფაქტია, რომ ობამა ზედმეტად რბილი აღმოჩნდა რუსეთის იმპერიულ აგრესიულ პოლიტიკასთან დამოკიდებულებით. ჩვენ განკურული შეშფოთება გვინდა გამოვთქვათ ირანთან უვიზო რეჟიმიდან, იმიტომ რომ ირანი არის ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ სრულად დაპყრობილი სახელმწიფო. ირანი არის სწორედ ის სახელმწიფო, რომელსაც არასწორ საქართველოს სტატუსში გაწევრიანება. ირანი კატეგორიული და სასტიკეთანამდეგია საქართველოში ამერიკის სტრატეგიული სამხედრო დამკვიდრების, ირანი კატეგორიული წინამდეგია საქართველოს მილიტარიზაციის და ასეთ ანტიამერიკულ მაჰმადიანური ფუნდამენტალისტური ბნელეთით აღჭურული ქვეყანასთან ესეთი ზედმეტი სიახლოვე რამდენად ესე იგი სასურველი იქნება ჩვენი ნამდვილი მოკავშირეებისათვის, ამას სამკითხველობის საგანია და ჩვენ გმობთ აი ამ გადაწყვეტილებას, რომ ირანთან არ უნდა იყოს სავიზო რეჟიმი. ჩვენ თუ ცალკე სახელმწიფოა, ყველასთან უნდა ქონდეს სავიზო რეჟიმი და საქართველო უნდა იყოს ციხესიმაგრე, სადაც ვერავინ ასე ადვილად ვერ შემოვა და ვერ გადაადგილდება. ერთადერთი სახელმწიფო, რომელთანაც მე მხარს უჭერ უვიზო რეჟიმს, არის ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ნატოს ყველაზე სახელმწიფო, რომელიც ესწრაფი საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. ვაესთან დაახლოებით ის თემატიკა, რაზეც ჩვენ ყურადღება დავამსხვილებთ, ჩვენ ამ საკითხებზე კიდევ გვექნება მომავალში გამოსვლა, ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ უპირველეს ყოვლისა ჩვენი ინტერნეტ მეგობრებს, რომ გამოეხმაურონ ჩვენს გამოსვლებს და გავაძლიეროთ საქართველოს ანტისაოკუპაციო ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა, გავაძლიეროთ საქართველოს დეოკუპაციის ფრონტი, გაჩერდება მეტი ქართული გაწევრიანება სამ ფრონტში და ეს ვიცოდეთ, რომ ამერიკის უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატებთან უმჭიდროესი, უახლოესი სამხედრო პოლიტიკური სტრატეგიული მოკავშირეობის მეგობრობის გაღრმავებით, განვითარებით და გაძლიერებით ჩვენ უნდა დავიმკვიდროთ საშვილთაშვილო წერტანგან შეუვალი ჭეშმარიტად თავისუფალი დამოუკიდებელი ძლევამოსილი საქართველო და საქართველო უნდა გადავაქციოთ იმ სახელმწიფოს, რომელმაც კავკასიაში და საერთოდ ხელშავის სპირეთში წერტილ უნდა დაუსვას რუსეთის ჰეგემონიას და ეს ვერ გაკეთდება საქართველოს გაძლიერების გარეშე, ხოლო საქართველოს ძლიერ სახელმწიფოს ვერ შედგება, თუ საქართველოს არ ექნება უახლოესი სტრატეგიული სამოკავშირეო მეგობრული სამოურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ნატოს სამყარო სახელმწიფოებთან. ვერც ბატონო ეს ფოლკ პოლიტიკას ვერცა დაგლოცოთ და ჩვენ აუცილებლად კიდევ შეგეხმიანებით ამ საკითხებთან დაკავშირებით. მათა დაგლოცოთ თავისუფლებას ბენდოლი ქართველი ერი და ყველას გვეთილოს საქართველო ისეთ სახელმწიფოდ, როგორც უცნობია ყველა დიდ ქართველს თავიდან მოსდან მოყოლებული მოგჟამობის.